სიცოცხლეულად დიდი გზა გავიარე. და დღეს მინდა მოგიყვათ თუ როგორ მოვუდი. თითქმის. ერთი ნაბიჯი გამაგდა. თუმცა ამ მომენტში საერთოდ არ მეგონა, რომ ეს ერთი ნაბიჯი ჩემს ცხოვრებას მთლიანად შეცვლიდა. ეს ის მომენტი იყო, როცა ერთიანად გიპყრობს შიში, ბრაზი, ეჭვი, საკუთარი თავის ზიზღი. მოკლედ, ჩემს ცხოვრებაში დადგა მომენტი, როცა დავიკარგე. საკუთარ თავს ვეღარ ვხედავდი. ვიღუძებდი ყოველდღე ხელში ტელეფონით, საწოლიდან ადგომის თავის კი არ მქონდა, სკროლავდი საათობით და ვგრძნობდი თუ როგორ მეცლებოდა ხელიდან ცხოვრება. აწმყო არ არსებობდა, მომავლის იმედი კი არ მქონდა. მეგონა რომ ჩემზე ხელმოსარული ადამიანი არ დადიოდა დედამიწის ზურგზე. დრო გადიოდა, მე კი ერთ ადგილას ვიდექი და რაღაცას ვმაზავდი. ერთ დღესაც კი ეს ყველაფერი მორჩა. თუმცა მე თვითონაც არ მახსოვს თუ როგორ მოვედი აქამდე. არც ის ვიცი, რატომ გადავდგი ეს ნაბიჯი. მაგრამ ერთი რამ ვიცი, რასაც ახლა მოგიყვებით, ამას შეიძლება თქვენი ცხოვრება შეცვალოს. ჩემთვის კი ეს ცვლილება სწორედ ამ მომენტში დაიწყო. I wonder how, I wonder why. Yesterday you told me about the blue, blue sky, and all that I can see is just a yellow lemon tree. ყველაფერი, როგორც ყოველთვის, ერთ მშვენიერ დღეს დაიწყო. მაშინ პირველად ვიგრძენი ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი იმედგაცრუება და ბრაზი. თითქოს რაღაც, რასაც წლები ველოდი, წყალში ჩამეყარა და ყველაფერმა აზრი დაკარგა. ხო და სწორედ ამ დროს დავუშვი ძალიან დიდი შეცდომა, რომელმაც ჩემს ცხოვრებამ მთლიანად თავდაყირა დააყენა. 3 წელი ვფიქრობდი, რომ ეს გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში ყველაზე ცუდი და ყველაზე რაღაც დამანგრეველი შეცდომა იყო. თუმცა ეს წლები რო გავიდა და უკან გადავიხედე, მივხვდი რომ ამაზე კარგ შეცდომას მე ვერასდროს ვერ დავუშვებდი ცხოვრებაში. ხო და მოდი, კარგად რომ გაიგოთ ეს ყველაფერს თავიდან დავიწყებ, სულ თავიდან. სანამ ისტორიას მოგიყვებით, მინდა გითხრათ თუ საერთოდ რატომ გიყვებით ამ ყველაფერს და რას მიიღებთ თქვენ ამ ვიდეოდან. ჩემს გარშემო და ზოგადადაც ძალიან ბევრი ადამიანია ისეთი, ვისაც საკუთარი თავი თითქოს ნაპოვნი არ აქვს და ცხოვრებაში საერთოდაც დაკარგულია. კი, ცხოვრების რაღაც ეტაპზე ყველა ვაწყდებით რაღაც პრობლემებს. მაგრამ ძალიან ბევრ ახალგაზრდას აწუხებს ის ფაქტი, რომ თითქოს არ იციან რა უნდათ რომ გააკეთონ. ვერ ხედავენ საკუთარ თავს და ვერ ხედავენ მომავალს. აი რომ ამბობენ რაღაც იქნებაო. იმ რაღაცასაც რო უკვე აღარ ელოდები, ეგ არის ყველაზე დაბლა, სადაც კი შეგიძლია რომ მორალურად დაეცე. ხო და მეც ვიყავი ზუსტად ამ მდგომარეობაში. აი მომავლის იმედიც აღარ მქონდა უკვე. და სხვათა შორის რა ბანა მეუბნებოდა ამ ბოლოს, რომ არ დაკარგო მომავლის იმედიო, რაღაც იქნებაო აუცილებლადო. ხო და კარგად მახსოვს ეს სიტყვები და ისიც კარგად მახსოვს თუ რამხელა ძალა მომცა ამ უბრალო სიტყვებმა. ხო და ამ ვიდეოთი რაც მინდა რომ მე თქვენ მოგცეთ, ეს არის ჩემი გამოცდილება. ერთი ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი, მაგრამ რაღაცით არაჩვეულებრივი. აი ესეთი ნიჭიერი, მაგრამ ზარმაციო რო ამბობენ. ზოგადად ყველა ბავშვი რაღაცით განსაკუთრებულია. მე მიყვარდა ხატვა, სიმღერაზეც დავდიოდი, ანდურზეც ვუკრავდი, ქაღალდისგან რაღაცებს ვაკეთებდი და ერთადერთი რაც შემომრჩა, ეს გიტარა არის ქაღალდის. ყველაფერს ვანადგურებდი ხოლმე, რასაც კი ვაკეთებდი, ან ვხატავდი. მქონდა რაღაც ინტერესები. მე პირველი კამერა გამომიჩნდა და გადაღება დავიწყე რაღაცების. ძალიან მიყვარდა გადაღებაც. მაგრამ დროთა განმავლობაში ეს ჩემი მისწრაფებები ნენელა იკარგებოდა. არ ვიცი რატომ ან როგორ, მაგრამ ასე ხდებოდა. 15 წელს რო ვიყავი, მომიწია საფრანგეთში წასვლა. თითქოს ყველაფერი კარგისკენ მიდიოდა. ახალ ქვეყანაში მივდიოდი, ახალი შესაძლებლობები მექნებოდა. ერთადერთი პრობლემა ის იყო, რომ შეყვარებული მყავდა აქ. თუმცა იმას შეგუებული ვიყავი, რომ 18 წელს რო გავხდებოდი, შემეძლებოდა უკან წამოსვლა და ნახვა ჩემი შეყვარებულის. საფრანგეთში პირველი 1-2 წელი, რა თქმა უნდა, არაფერი მესმოდა და ვერც ვერაფერს ვაგებინებდი. ხო და გაკვეთილებზე უბრალოდ ვიჯექი ხოლმე და არაფერი რო არ მესმოდა, რა მეკეთებინა და ფიქრისთვის მქონდა ძალიან ბევრი დრო. მე ნენელა ენაც რო ვისწავლე და რაღაცები დავამუღამე, უკვე დავიწყე იმაზე ფიქრი თუ რა მინდოდა მომავალში. სიმართლე გითხრა არ ვიცოდი.
ოღონდ ამას ახლანდელი გადმოსახედიდან ვამბობ. მაშინ მეგონა რომ ვიცოდი რა მინდოდა და ვიცოდი საით მივდიოდი. თუმცა ახლა რო ვინმე მკითხოს, რეალურად არაფრის აზრზე არ ვიყავი. არ ვიცი შენ როგორ ხარ. შეიძლება გგონია რომ იცი რა გინდა. შეიძლება ფიქრობ რომ იცი საითაც მიდიხარ, მაგრამ რეალურად დიდი ალბათობით ეს ყველაფერი უბრალოდ გარედან მოსული ილუზიებია, რომლებსაც შენ თავს აჯერებ. ხოდა მთავარი პრობლემა სწორედ აქედან იწყება. ადამიანებს გგონია რომ ვიცით რა გვინდა. გგონია რომ ვიცით საით მივდივართ, მაგრამ ხშირად ეს უბრალოდ ილუზიაა. ილუზია, რომელსაც თვალებზე ვიფარებთ, რომ სიმართლე არ დავინახოთ. სიმართლე კი ისაა, რომ გაურკვევლობა გვაშინებს. ვიგონებთ მიზნებს, ოცნებებს, ცხოვრებასაც კი, რაც რეალურად ჩვენი არაა. სოციალურ ქსელებში ვხედავთ ვიღაცების წარმატებას, ვიღაცების მიღწევებს, ვიქნით იდეალებს და გგონია რომ ჩვენც ამ იდეალებისკენ უნდა მივისწრაფოდეთ. და სწორედ ამ გზაზე ვკარგავთ საკუთარ თავს, საკუთარ სურვილებს, შინაგან ხმას და როდესაც ეს ილუზია ჩამოიშლება, ვეჯახებით კედელს და სწორედ ამ კედელთან იწყება ნამდვილი ძიება. ძიება იმის, ვინც ვართ და იმის, რაც გვინდა. მეც ასე ვიყავი. იმ დროს სოციალურ ქსელებში ტრენდული გამდიდრება და ბევრი ფულის შოვნა იყო. უცხოურ სოციალურ ქსელში. საქართველოში ზოგადად ყველაფერს აგვიანდება და მგონი ეხლა შემოდის გამდიდრება მოდაში. ხოლო მეც არ საიდან უცებ გამდიდრება მომინდა. ფიქრობდი რომ ეს იყო ჩემი ცხოვრების რაღაც დიადი მიზანი. დავდიოდი სკოლაში, ვაკეთებდი მინიმალურს, რომ მიმეღო მაქსიმალური შედეგი და პარალელურად ფიქრობდი იმაზე, რომ უნდა გამდიდრებულიყავი და თუ ამას ვერ შევძლებდი, ყველაზე დიდი წარუმატებლობა ვიქნებოდი. სკოლა დავამთავრე და უნდა მიმეღო ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. უნდა მცოდნოდა ის, თუ რა მინდოდა, მაშინ როცა წარმოდგენაც კი არ მქონდა იმაზე, თუ რა უნდა მდომებოდა. ხოდა იმ დროს ეკონომიკა მაინტერესებდა, თან დედაჩემის ოცნება იყო, რომ პარიზში სორბონის უნივერსიტეტში ჩამებარებინა. ხოდა მეც მოვძებნე, ნახე რომ ეკონომიკური ფაკულტეტი ამ უნივერსიტეტს ჰქონდა და უცებ გადავწყვიტე რომ ეს მინდოდა. ფიქრობდი ვისწავლი, დავამთავრებ, მე მუშაობას დავიწყებ, კარგი ხელფასი მექნება. თან პარალელურად შესაძლებლობაც მექნება რომ ეს ჩემი გამდიდრების რაღაც მიზანი ავიხდინო თქო. მაგრამ საბოლოოდ რა? არც არაფერი. მაგრამ ეს გზა ჩემს წინ ისე კაფიოდ ჩანდა, ერთადერთი მე რაც უნდა მექნა, ის იყო რომ ამ გზაზე გამეარა, წავსულიყავი. თუმცა მე ასე არ მოვიქეცი. არა და რა უნდა ინადროს ადამიანმა მეტი. ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება, გარანტირებული სამსახური, კარგი ხელფასი, ფინანსური სტაბილურობა, მოკლედ ეს ყველაფერი წინ მედო. გზაც კაფიოდ ჩანდა. მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ერთმა შეცდომამ ჩემი ცხოვრება თავდაყირა და აყენა. სანამ უნივერსიტეტში სწავლა დამეწყებოდა, მანამდე საქართველოში უნდა ჩამოსულიყავი. ჩემი შეყვარებული უნდა მენახა, მონატრებული გარემო, ძველი კლასელები და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან მიხაროდა. თუმცა რად გინდა? როგორც უკვე გითხარით, კოვიდი გაიჩითა და ბილეთიც დავაბრუნე. ძალიან კი მეწყინა, მაგრამ რას ვიზამდი? მე სწავლაც დამეწყო. პარიზში გადავედი სასწავლებლად. იუთუბერობაც მაგ პერიოდში დავიწყე სხვათა შორის. მე მონტაჟიც დავამოღამე და მეინტერესის მიზნით რაღაც ფრილანსინგ საიტზეც დავრეგისტრირდი. უცებ არსაიდან პირველი მომხმარებელიც გამოჩნდა, დამკვეთი. შემკვეთ რაღაც პატარა ვიდეო და გადამიხადა $100. პირველად ჩემ ცხოვრებაში, ჩემი გაკეთებული რაღაცით ვიშოვე ფული და ძალიან მაგარი შეგრძნება იყო, ძალიან გამიხარდა მოკლედ. და აი მაგ ვიდეოს განახებთ ახლა, რაშიც გადამიხადეს. მე შევყევი და კიდე რამდენიმე შეკვეთაც ავიღე. თუმცა სწავლასთან ერთად ვერ გავაგრძელებდი ამას ესე და დავიკიდე. მე უცებ მე და ჩემს შეყვარებულს ურთიერთობა გაგვიფუჭდა და უნივერსიტეტიდანაც 7 თვეში წამოვედი. ჩემი მშობლები გაგიზდნენ, თუმცა რას იზავდნენ? რაღაც დროით მეც განვიცდიდი ამ გადაწყვეტილებას. ხვდებოდი რომ ეს რაღაც იმპულსური იყო. საქართველოში ჩამოვედი, ამდენი წლის შემდეგ პირველად, ძალიან მაგარი 6 თვე გავატარე და უკან დავბრუნდი და დავიკარგე. შეიძლება გამოგრჩათ, შეიძლება მიხვდით კიდეც. ჩემი ცხოვრების ეს დიდი შეცდომა, რამაც ყველაფერი თავდაყირა და აყენა, იყო უნივერსიტეტიდან წამოსვლა. უცებ გავიაზრე, რომ ჩემი ცხოვრების ის გზა, რაც კარგ და უზრუნველყოფილ მომავლისკენ მიმიყვანდა, უბრალოდ გაქრა. აღარ მყავდა არც მეგობრები, არც შეყვარებული, არც უნივერსიტეტი, საერთოდ არაფერი. დავრჩით მარტო მე და ჩემი კომპიუტერი. და სწორედ ასე აღმოჩნდი ვიდეო თამაშების სამყაროში. ადამიანებს როცა რაღაც გვაწუხებს, ვცდილობთ რომ ამ ჩვენს პრობლემას გავექცეთ. გარშემო ვპოულობთ იმას, რაც ყურადღებას გადაგვატანინებს, რაც ჩვენს გონებას მუდმივად დააკავებს. რომ არ ვიფიქროთ იმაზე, რაზეც ფიქრი რეალურად საჭიროა. თუმცა ყოველთვის ყველა ადამიანის ცხოვრებაში
დგება ის მომენტი, როცა ეჯახება ამ კედელს, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში თვალს არიდებდა. მეც ამ მდგომარეობაში ვიყავი 3 წელი სიცარიელეში. ბატონო ვაჟა. თუმცა ბოლოს რომ დავფიქრდი, სწორედ ამ 3 წლიანმა სიცარიელემ შეავსო თავისივე შექმნილი სიცარიელე. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი. ვერაფერზე ვერ ვფიქრობდი და არც მინდოდა ფიქრი. თამაშებში ვიყავი მთლიანად ჩაფლული. გავურბოდი საერთოდ ყველაფერს. და ასე ამ მდგომარეობაში გავიცანი ერთი გოგო. ვიდეო თამაშებს ნაკლებ ყურადღებას უთმობდი. მუშაობაც დავიწყე მაღაზიაში. და ზოგადად ცხოვრებას ახალი შემართებით შევუდექი. ზაფხულში ისე მინდოდა რომ საქართველოში ჩამოსულიყავი. ჩამოვედი კიდეც. ისევ რამდენიმე ძალიან მაგარი თვე გავატარე და უკან დავბრუნდი. გაგიკვირდებათ და ისევ იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდი. სამსახურსავი დავანებე, მეორე შეყვარებულსაც დავშორდი და დავრჩით ისევ მე და ჩემი კომპიუტერი. ყველაფერი ისევ იგივენაირად გაგრძელდა. არ ვიცოდი თუ რა უნდა მექნა. ვერ ხედავდი ჩემს თავს ვერსად. ვერ ხედავდი ჩემს მომავალს. გამოსავალიც არსად არ ჩანდა. თუმცა რაღაცის იმედი მაინც მქონდა. მომავლის. აი იმ რაღაცის, წეგან რო გითხარით, რაღაც იქნებაო. გრძნობდი რომ რაღაცის ძიებაში ვიყავი და იმასაც გრძნობდი რომ ამ რაღაცასთან ახლოს ვიყავი. მაგრამ მაინც ვერ ხვდებოდი იმას თუ როგორ უნდა მივსულიყავი იმ წერტილამდე, სადაც ამ რაღაცით რისიკეთებაც მიყვარდა, ვიცხოვრებდი. არ მექნებოდა შემოსავალი. სწორედ ამ დროს ჩემდა გასაკვირად Instagram-ზე მომივიდა შეტყობინება. და ეს შეტყობინება იყო კაკოსგან. მითხრა რომ შენი storytelling-ი მომწონსო, როგორც ამონტაჟებ, ისიც მომწონსო, მეც ვაპირებო რომ YouTube-ზე შემოვიდეო. ხოდა მჭირდება ედიტორიო. გამიკვირდა და თან დავფიქრდი იმაზე, რომ თურმე მქონია რაღაც უნარები, რაც შეიძლებოდა ვინმეს დაჭირვებოდა. საკუთარ თავში და შესაძლებლობებში ყოველთვის ეჭვმეპარებოდა. მაგრამ ამან თითქოს თავდაჯერებულობა რაღაც დონეზე მომიმატა. ერთი ვიდეო გავაკეთეთ მე და კაკომ, ძალიან კარგი გამოვიდა, კაკოც ყოფილი იყო და მითხრა, დავაი საქმეს შევბეროთო. მაგრამ ჩემი მხრიდან ეს ყველაფერი არ გამოვიდა, რადგან რაღაცნაირად ვერ წარმომედგინა, როგორ შეიძლებოდა მე მუშავა სხვა არხზე, ანუ მე ჩემი ხედვა მქონდა და კაკოს სხვანაირი სტილი ჭირდებოდა. კაკომაც ეს ყველაფერი გაიგო, წარმატებები მისურვა, მეც წარმატებები უსურვე და ასე მორჩა ეს ამბავი. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი ასე რატომ მოვიქეცი. თუ არ მქონდა ჩემი საქმე და თუ არ ვიცოდი მომავალში რა უნდა მეკეთებინა, რატომ თქვი უარი ამ შესაძლებლობაზე. მართლა არ ვიცი. ალბათ ასეც უნდა მომხდარიყო. სწორედ ასე დავუბრუნდი ისევ ჩემს საყვარელ მდგომარეობას. ისევ მე და ჩემი კომპიუტერი. ახლა ახალი წელი მოდიოდა. მეც გული ისევ საქართველოსკენ მომიწევდა. მინდოდა რომ ბავშვობა გამეხსენებინა და ამდენი წლის შემდეგ პირველად ისევ საქართველოში ყოფილიყავი ახალ წელს. ამას რა თქმა უნდა ფინანსები ჭირდებოდა. და მეც დავუბრუნდი ჩემს ძველ სამსახურს და საქართველოში ჩამოვედი. ახალი წელიც აღვნიშნე. სხვათა შორის ამ დროს თუ გახსოვთ YouTube Galaro იყო. მანდ იყო ჩემი არხი ნომინირებული და მართალია ვერ გავიმარჯვე, მაგრამ ერთ-ერთი კომპანიის რაღაც რჩეული არხი გავხდი და გადმომცეს 2000 ლარიანი ტექნიკის ვაუჩერი. ესეც ძალიან შემთხვევით მოხდა. მე გავიგე, რატომაც გადმომცეს ეს ვაუჩერი. იმდენად უაზრობა რაღაცა იყო, აღარც მოვყვები. თუმცა ძალიან რაღაცნაირია ის ფაქტი, რომ პატარა რაღაც დეტალმა შეიძლება რაღაც დიდი შეცვალოს. ასე ავდექი ავიღე 2000 ლარი, ჩემ ფულს დავამატე და ვიყიდე ჩემი პირველი პროფესიონალური კამერა. მე გადაღებაც ვისწავლე. ნენელა ახალი ლინზა უყიდე ამ კამერას, სტაბილიზატორი, მიკროფონები, პატარა განათებებიც. ბავშვობაშიც მქონდა პატარა კამერა და მეზობლის ბავშვებს ვუღებდი ხოლმე რაღაცებს და ვამონტაჟებდი. ხო და ახლა უკვე თითქოს ყველაფერი მქონდა, რაც მჭირდებოდა. თუმცა რაღაც მაინც ვერ იყო ისე, როგორც უნდა ყოფილიყო. ჩემი შინაგანი მდგომარეობა უფრო და უფრო უარესდებოდა. დავდიოდი იქეთ-აქეთ, საქართველოს საფრანგეთი, ერთ ადგილზე ვერ ვჩერდებოდი, მაინც არ ვიცოდი რა უნდა მექნა და რა გზაზე უნდა დავმდგარიყავი. ვიდეო თამაშებში ისევ ჩაფლული ვიყავი. თუმცა პარალელურად ამ ქაოსში რაღაცები ნელ-ნელა ჩნდებოდა ხოლმე. რაღაც გზები, იდეები, რომლებიც ბოლომდე ჩემამდე არასდროს არ მოდიოდნენ. ახლა კი ხვდები რატომაც ხდებოდა ასე. თუმცა იმ მომენტში ამას ვერ ვიაზრებდი. ქაოსში ვცხოვრობდი და თან ეს ქაოსი არც კი ჩანდა, რადგან ჩემს გარშემო სრული სიბნელე იყო. ერთ დღესაც კი ეს სიბნელე გაქრა. ასე მოვიხედე და დავინახე რომ ჩემს გარშემო უცებ ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა გაჩნდა. ამ ადამიანებისგან ძალიან ბევრი ვისწავლე. ზოგადად ყველაფერს ვაკვირდები ხოლმე. შესაძლებლობებსაც უბრალოდ ვაკვირდებოდი. ასე პირდაპირ რაღაც ერთში თავით არ ხვდებოდი ხოლმე. უცებ ყველაფერს მოვედე. თითქოს თვალები დახუჭული მქონდა და გავახილე.
ხოდა ამ სამწლიანმა სიცარიელეში ყოფნამ ჩემს გარშემო იმდენი რაღაც დააგროვა, რომ საბოლოოდ კი ქაოსი შეიქმნა, მაგრამ უცებ რომ ამ ქაოსში აღმოჩნდი და ყველაფერს მივედმოვედე, ძალიან ბევრი რაღაც გადავიაზრე, უცებ მივხვდი თუ რა მინდოდა და საით უნდა წავსულიყავი. ერთადერთი პრობლემა რაც იყო, ის იყო რომ მე საფრანგეთში ვცხოვრობდი, ეს ქაოსი კი ჩემთვის საქართველოში იყო შექმნილი. საბოლოოდ მაინც საფრანგეთში დავბრუნდი. ვიფიქრე, ამ ქაოსში ნასწავლ რაღაცებს ავიღებ თქო, საფრანგეთში შევქმნი ჩემს პატარა ქაოსს თქო და რაღაცას ვიპოვი ასე თქო. რამდენიმე პროექტი იქაც მქონდა გაკეთებული. სტაჟირება გავიარე რაღაც სატელევიზიო ასოციაციაში, ვიდეო მონტაჟზე, ჟურნალისტიკასაც მოვედე, მუსიკას კი ჩავწერეთ და კლიპიც გადავიღეთ. დიზაინის რაღაც ერთკვირიანი ვორქშოპიც გავაკეთე. მაიკებზე ბეჭდვაც კი ვისწავლე რაღაც სპეციალური საკერავი მანქანით. ეს რაში მჭირდებოდა არ ვიცი, მაგრამ მაინც არ ვიცი რატომ, მაგრამ არაფერი გამომდიოდა. რამდენიმე თვის წინ, ახლა 2024 წლის დასასრულს, მივედი ბოლო წერტილამდე. იმის გამო რომ არაფერი არ გამომდიოდა, ფიქრობდი რომ ყველაზე წარუმატებელი ადამიანი ვიყავი. უკვე მომავლის იმედიც აღარ მქონდა სიმართლე ვთქვა. აი იმ რაღაცის, რაღაც იქნებაო. მაგის იმედიც აღარ მქონდა. ძალიან დავეცი მორალურად. კი, რაღაცებს ვაკეთებდი, რაღაცებს ვცდილობდი, მაგრამ რაღაც მაინც არ მიშვებდა წინ და უკვე ყველაფერზე ცხელი ჩავიქნიე. მე-6 სართულზე ცხოვრობდი და უყურებდი ხოლმე ფანჯარას და ფიქრობდი, რა იქნება ახლა აქედან რომ გადავხდე მეთქი. ამას არც გაბრაზებულზე, არც რაღაც ემოციურ ფონზე არ ფიქრობდი ხოლმე. უბრალოდ ასე რაღაცას ვაკეთებდი და ეს აზრი მაწუხებდა არსაიდან. უკვე აღარც ვარსებობდი. ჩემი სხეული არსებობდა, მაგრამ მე არა. საერთოდ აღარაფერი აღარ ვიცოდი უკვე და საერთოდ აზრი აღარ მქონდა ჩემთვის არაფერს. მაგრამ რაღაცნაირად ავდექი, ჩემს ოთახში დავჯექი და ჩემს თავს დავაძალე დაფიქრება. პირველ რიგში დავფიქრდი იმაზე თუ რა მინდოდა. კარგად უნდა მცოდნოდა თუ რა მინდოდა და ვიცოდი კიდეც, სწორედ იმ 3 წლის დამსახურებით, რომელიც სიცარიელეში გავატარე. ბატონო ვაჟა, კარგია ეს ყველაფერი ვიცოდი. ვიცოდი რომ მინდოდა გადაღება, მონტაჟი, მაგრამ რატომ არ გამომდიოდა ის, რაც მინდოდა? ერთი მარტივი პასუხი მოვიფიქრე ამ კითხვაზე. კომფორტის ზონიდან არ გამოვდიოდი. უკვე იმდენად მიჩვეული ვიყავი ამ მდგომარეობას, რომ აი ეს პრობლემები რაც მაწუხებდა და ეს ფიქრები ჩემს მომავალზე და ამ ყველაფერზე, რომ უბრალოდ უნდა დამევიწყებინა და რაღაცა კომპიუტერში მეთამაშა ან რაღაცით ყურადღება გამეფანტა ჩემი და არ მეფიქრა ამ ყველაფერზე. ნორმალური მდგომარეობა მეგონა ეს და კომფორტად მექცა. მამა ჩემი მეუბნებოდა ხოლმე სხვათა შორის, რომ სანამ მაგ თამაშს თავს არ დაანებებ, არაფერი მოხდება შენ ცხოვრებაში ისე, როგორც შენ გინდაო. ხო და აქ თამაში რაღაც თამაშად და გართობად არ იგულისხმება. რეალურად ეს კომფორტის ზონაა. გარშემო ისეთი გარემო მქონდა შექმნილი, რომ ჩემი ყურადღება ყველაფრისკენ იყო მიმართული, გარდა იმისა, რისკენაც რეალურად უნდა ყოფილიყო მიპყრობილი. ხო და თამაშს თავი დავანებე და იმის მერე სურვილიც აღარ მაქვს. ამ მომენტში უკვე ვიცოდი თუ რა მინდოდა, ვიცოდი თუ რა უნდა გამეკეთებინა და ერთი საბოლოო გადაწყვეტილებაც უნდა მიმეღო. თუ მზად ვიყავი რომ გამეკეთებინა ეს ყველაფერი რაც უნდა გამეკეთებინა, სად უნდა მექნა ეს? საფრანგეთში თუ საქართველოში? ამ დროს ფინანსურადაც ძალიან გაჭირვებული ვიყავი. ფული ვისესხე, ავდექი და საქართველოში ჩამოვედი, თებერვალში. ჩამოსვლიდან 15 დღეში ჩემი პირველი საქმეც ვიპოვე. სანამ ჩამოვიდოდი, ერთ კომპანიასთან მქონდა კომუნიკაცია სპონსორობასთან დაკავშირებით. რაღაცები გავიარეთ და მითხრეს რომ რამდენიმე თვეში შეიძლება დაგვჭირდეს. ხო და რომ ჩამოვედი, არაფერი არ გამაჩნდა. დავიწყე იმაზე ფიქრი თუ რა უნდა მეკეთებინა და დავიწყე რაღაცების ძებნა. ხო და ამ ძებნის პროცესში ვფიქრობდი რომ ხომ არ მივწერო და განვაახლო კომუნიკაცია თქო. რატომღაც მაინც თავს ვიკავებდი. ალბათ ეს ჩემი კომფორტის ზონაა რომ ჩემი მორიდებულობის გამო რაღაცეები არ ვცადო. თუმცა რაღაცნაირად გამოვედი ამ კომფორტის ზონიდან, ავდექი და მივწერე და მითხრეს რომ YouTube-ზე დარეკლამებით არ ვართო დაინტერესებულებიო, მაგრამ გჭირდება კონტენტ კრეატორიო. ხო და მეც დავთანხმდი, ეს ზუსტად ის იყო, რაც მე მჭირდებოდა. ჩემი პირველი საქმე. ასე ნენელად ჩემს გარშემო უფრო მეტი შესაძლებლობები გაჩნდა. ზოგიერთ შესაძლებლობაზე უარიც კი თქვი, იმიტომ რომ ჩემს პიროვნებაში არ ჯდებოდა მე ყველაფერი. ბოლო რამდენიმე თვე ყველაფერს მივედმოვედე. კომპანიებისთვის სარეკლამო ვიდეოების გადაღება და დამონტაჟება დავიწყე. ზოგიერთი იუთუბერის ვიდეოს კი დავამონტაჟე. მეგობარს ბოლო ზარზეც კი წავყევი რაღაც გადაღებაზე. საერთოდ რომ არაფერ შუაში არ იყო, უბრალოდ წავყევი მეთქი როგორია ბოლო ზარის გადაღება თქო. ეზოში ბოსტანიც კი გავაკეთე. რამდენჯერმე სპიკერობაც ვცადე. ყველაფერს მივედმოვედე,
რაც კი გამოჩნდა. თითქოს არსაიდან ძალიან დიდი შედეგი მივიღე. თითქოს ყველაფერი ასე უცებ ერთიანად მოვიდა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ასე არ არის. რომ დავფიქრდი, მივხვდი რომ ეს ყველაფერი წლების შედეგი იყო. იმ წლების, რომელიც ქაოსში გავატარე. ყველაფერი, რასაც კი ვსწავლობდი, რასაც კი მივედმოვედებოდი. ასე ერთმანეთზე იდებოდა და მერე უცებ ძალიან დიდი შედეგი მოიტანა. ადამიანს შეიძლება ეგონოს, რომ როცა რაღაც შედეგი მიიღო ძალიან დიდი, რაღაც ისეთი გააკეთა, რამაც ეს შედეგი მოუტანა. მაგრამ არა, ყველაფერი პატარა დეტალი, თითოეული რაღაც ითვლება, ესე რომ ვთქვათ. და ეს ყველაფერი იკაძლებს შედეგს. და არა ის რაღაცა, რაც ბოლოს გააკეთე და გგონია, რომ იმან მოგცა იქ შედეგი. აი მაგალითად ეზოში კიტრი რომ დავრგე, 2 თვე დაჭირდა, რომ აი სადღაც ამ ხელა გაზრდილიყო. მაგრამ მე 2 კვირაში იმ ხელა გაიზარდა და უკვე ნაყოფიც მოისხარო, თავიდან რო გეყურებინა, გეგონებოდა, რომ პროგრესი არ არისო და არ იზრდებაო. იგივე ხდება ცხოვრებაშიც. ახლა წარმოიდგინეთ უნივერსიტეტიდან რომ არ წამოსულიყავი, რომ არ მომხდარიყო ის ყველაფერი ისე როგორც მოხდა. ვიპოვიდი იმას, რაც რეალურად მინდოდა. მანდაც გამახსენდებოდა ის, რომ ბავშვობაში გადაღება და დამონტაჟება ძალიან მიყვარდა. ან ის რომ ფილმის გადაღება იყო ჩემი ოცნება. იუთუბერობა რომ არ დამეწყო, გავიცნობდი ამდენ საინტერესო ადამიანს. ან გამიცნობდა მე ამდენი ხალხი და თქვენ, ახლა ვინც მიყურებთ, მექნებოდა ის რაც მაქვს, მოხდებოდა ის რაც მოხდა. ყველაფერმა ცუდმა თუ კარგმა, რაც კი მომხდარა, გამოიღო თავისი შედეგები. და ამ შედეგობრივმა ჯაჭვმა მომიყვანა იქ, სადაც ახლა ვარ. სადაც მე მინდა მისვლა, იქამდე ჯერ კიდევ ბევრი მაკლია. თუმცა მინდა რომ ბევრი ადამიანის ცხოვრება უკეთესობისაგან შევცვალო და ამას პატარ-პატარა ნაბიჯებით ვაკეთებ კიდეც და მომავალშიც გავაკეთებ. ზოგადად ახალგაზრდებს გვაჩქარებენ. თითქოს რაღაც ცოტა დრო დაგვრჩა და მალე უნდა გავიგოთ ის თუ რა გვინდა და მალე უნდა მივახციოთ წარმატებას და ასე შემდეგ. თან ამას ისიც ემატება რომ ყველა გარშემო გვეუბნება რომ რაღაც ერთს უნდა გავყვეთ და ბოლომდე იმას უნდა მივყვეთ და ერთი პროფესია უნდა ავირჩიოთ. დღევანდელ სამყაროში, სადაც ყველაფერი ასე სწრაფად ვითარდება, ასეთი სწორხაზოვნება ჩემი აზრით არასწორია. პირიქით ადამიანმა ყველაფერი უნდა იცოდე და რაც შეიძლება მეტი ცოდნა უნდა მიიღო ყველა მხრიდან, ყველაფრის შესახებ. თან 18-20 წლის ასაკში ვერ გეცოდინება ის თუ რა გინდა, როცა საერთოდ არაფერი არ გაქვს გამოცდილი და არაფერი არ გინახია. ამიტომ ყველაფერს უნდა მიედმოედო, რომ ეს ყველაფერი გაიგო. ამაში კი დაგეხმარება ქაოსი. ქაოსი სწორედ ის ხელსაწყოა, რაც მე შემიძლია დღეს მოგცეთ. ქაოსში ჩნდება შესაძლებლობები, იმსხვრევა ყალბის სტაბილურობა, ერთფეროვნება ხდება მრავალფეროვნება. თუმცა სანამ ამ ქაოსიდან რაღაცას გამოძერწავთ, მანამდე უნდა გესმოდეთ ორი მნიშვნელოვანი რაღაც. პირველი, ეს არის კომფორტის ზონა. უბრალოდ გამოდით თქვენი კომფორტის ზონიდან და აკეთეთ ის, რაც არ გისწორდებათ. ესაუბრეთ ადამიანებს, რომლებთანაც საუბარი არ მოგწონთ, დასვით ისეთი კითხვები, რომლებიც არ გაინტერესებთ, ისაუბრეთ ისეთ თემებზე, რომლებიც არ გაღელვებთ, თქვით დიახ იმაზე, რაც არ გინდათ, თქვით არა იმაზე, რაც გინდათ. სწორედ ამგვარად გამოხვალთ თქვენი კომფორტის ზონიდან. და მეორე, ეს არის ის კედელი, რასაც თვალს არიდებთ და რასაც გაურბიხარ. რაც უფრო მალე გაუსწორებთ თვალს იმას, რასაც ასე ძალიან ემალები, მით უფრო მალე დაიწყებთ იმაზე ფიქრს, თუ რა გინდათ და საით მიდიხართ. და ბოლოს, ჩაატარეთ ექსპერიმენტები, გადალახეთ წარუმატებლობის შიში და გააკეთეთ ის, რაც აქამდე არასდროს გიკეთებიათ. ყოველთვის ეცადეთ, რომ გააკეთოთ ის, რაც არასდროს გიკეთებიათ. ესაა ხელსაწყო და დასაკარგიც არაფერი გაქვთ. თუ ამ ყველაფერს სწორად გამოიყენებთ, გარშემო ისეთ ქაოსს შეიქმნით, რომ ამ ქაოსიდან ყველაფრის გამოყვანას შეძლებთ. ხო თესლი სიტყვა იყო, ჰა? აღიარე. გათიშე მაგის დედაც